ტატო მაშინ ესე ხშირად არ მოდიოდა ჩვენთან. და ჩვენი შიდა ხუმრობა იყო ეს ნაკურთხი ისტორიებიო რა. ეგეთი ნაკურთხი ისტორიების ხუმრობა იყო ჩვენ შიდა წრეში. მონასტერში მოხდა და ობა ხაყვებოდა სულ მონასტრის ამბებს. მოხდა არა, ჯერ დავიწყოთ კიდევ მოხდა. ხო. ესე პირიქით მოგივიდა ხო, რა გჭირს? მონასტერში მოხდა? რა უნდა იწოვო ეგ სიტყვას? აი ისტორია მოხდა თუ კობახა მოხდა? არა, ისტორიაც მოხდა და ისტორია მოხდა მეთქი, ჯერ შევთქვი მე. ხო, რა ისტორია მოხდა. კობახა მოხდა. არა, კობახაც მოხდა და ისტორიაც. ხო და ეგეთი არის ნაკურთხი ისტორიების ის ამბავი იყო ხოლმე, რომ ძალიან უცნაური ამბავი არის ზოგადად ის, რომ ძალიან ბევრი წელი მაქვს გატარებული მონასტრებში. ნუ თვეები, რაღაც პერიოდები მაქვს გატარებული, ეხლა რო შევხედავ, ესე არ მეტყოვა ვიზუალურად რო. ეტყვი მთლად ეგ, ეს მაშინ წვერი არ მქონდა. ხო და მორჩილი გიორგი. მორჩილი გიორგი. ხო და ძალიან ისეთი ამბავი იყო, რომ მოკლედ ზოგადად ვარ ვარძიის მრევლი. ანუ ეხაც მოძღვარი მყავს ვარძიაში. ხო და იმ პერიოდში როცა მე მაშინ მონასტერში დავდიოდი ხოლმე რა. ვარძიაში? ვარძიაში, ხო, ანუ აქ ვარძიაო რა. არა, ეგ ვიცი. ხო, მაგრამ შენ გეცოდინება, ალბათ იქვე ტასაობე სადღაც. მეც აქ ვარ, რაღაცას ყვიროდი. არა, აწყურში რო დავყავდით ბანაკში სკოლიდან, მაშინ მოგვიყვნენ პირველად ეგ ისტორია. ხო, და იმ პერიოდში როცა მე ვარძიაში დავდიოდი ხოლმე, რაღაც ბევრი წელი წინ როცა აბიტურიენტი ვიყავი რა, ცოტა მერე და რაღაცა და მაშინ რთული პერიოდი იყო რა, ეხა ოკრებადან ოკრება არის ხო? ოკრება. ოკრიბა. ოკრიბა. თუ ოკრიბა. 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 ოკრება. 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 იმიტომ რომ მასშტაბები იკრებებიან. ო, სად ვიკრიბებით, ოკრება, ხო და სად ვიკრიბ? ოკრება. ვარძიის პონტში. ხო და ბიჭო, ბევრი მარშრუტკა არ გადიოდა რა ძალიან ამ ვარძიის მიმართულებით და ერთხელ მქონდა რაღაც გამოცდილება, რომ ვარძიაში რომ მივდიოდი ესე ტრადიციულად მონასტერში რომ წავსულიყავი რაღაც პერიოდით, დავაგვიანე მარშრუტკაზე და ანუ ერთი მარშრუტკა გადიოდა დღეში ვარძიამდე. იმას თუ აგვიანებდი, ანუ აი საშინელებები გიწევდა რა, მერე უნდა ჩასულიყავ ჯერ ბორჯომში, მერე ასპინძაში, მერე ასპინძიდან ვარძიამდე რაღაცას უნდა ანუ მოგეცადა ერთი დღე ესეც, ეგეც ეგ. ხო, ხო და პერიოდი არის, მოკლედ, ერთხელ დავაგვიანე, ეგ შემემთხვა უკვე, ანუ ეს ცუდი გამოცდილება მაქვს, ანუ ჩემი bad experience მაქვს, ანუ გამოცდილი, რომ ჯერ ბორჯომამდე ჩავედი, მე რაღაცები რა. არავინ არ მომთხოვოს ეხლა რომ მოკლედ მოკევ, იმიტომ რომ მთელი ამბავი ხო ისე რომ გზავ ამოყვე. რა თქმა უნდა. ხო და ეს ბანძი გამოცდილება რომ მაქვს რაღაცა და ერთი დღესასწაული იყო, აღდგომის პერიოდი არის და წასასვლელი ვარ ვარძიაში რა, ანუ იქ მამაები მელოდებიან, ჩემი საყვარელი გამოქვაბული მელოდება, ჩემ პერსონალური გამოქვაბული მქონდა სხვა შორის ვარძიაში, ანუ ეს გამოყოფილი მქონდა, ისე ხშირად დავდიოდი ხოლმე, რომ სადაც ეძინა ხო? ხო რა, ანუ კელიაც აღარ იყო, იმიტომ რომ ცოტა გვერდით იყო, იმიტომ რომ მე ცალკე მომიშინეს ადგილი, რომ შენ მოდი იქით არ იყო და აქეთ კელიებიო და შენ გამოქვაბულში იყავიო. ხო და ანუ აღდგომის პერიოდი არის ხა და უნდა წავიდე რა. და კაროჩე დილა არის გათენდა და რაღაც მაღვიძა რომ დარეკა რაღაცა და უკვე ვხვდები რომ ვაგვიანებ. და თან იმ მარშრუტკის იმედი მაქვს რომ აი მომიწევს ან არ მომიწევს და რაღაცა და მამაჩემს ვაღვიძებ რაღაცა რომ მე წამიყვანე მაშინ რაც მართლაც მოწვევა მაქვს არაფერი რაღაცები და ნუ მამაჩემ წაგიყვან თქო და კაროჩე მივდივართ რაღაცა და რომ მივედით ოკრიბაზე. ეს ვარძიის მარშრუტკას ვხედავ რომ გამოდის უკვე. ანუ მე რომ მივედი იმ მომენტში გამოდის რა და რომ გამოდის ამ აი ყველაფერი ვანიშნი ამ ტიპს რა, ანუ აი ფეხზე დავდგები და ზემოდან დამაბი ჩანთებთან რაღაც ანუ ბარდაჩოქში ჩამდე რავი ჯერ ატანეს მე ვარ, რავი რა ჩააგდებ რა ბარდაჩოქში ხო არაფერი ადგილი მე არ მჭირდება და კაროჩე არაო რა და წავიდა. ანუ არაო შანსი არ არის, აი ის სკამებიც სავსე არის რა, ეს სკამებს შორის რო ხეებს დებდნენ ხო იცი? ისიც ყველა სავსე არის ვაფშე, ახლობლები ჩასმული, ყველაფერი გამზადებული არის, წავიდა. სკამის ქვეშაც ვერ შეგდებდა. აზრი არ ქონდა, ანუ ყველაფერი სავსე იყო. სკამის ქვეშ კი არა, რავი, ძღოლის ქვეშ ვითხოვდი დაჟე ადგილს. ხო და ანუ არაფერი არ გამოვიდა მოკლედ და ნუ სო სხვა გზა არ მაქვს რა, ანუ ისევ იგივე თავგადასავალი უნდა გავიარო. ჯერ უნდა ჩავიდე ბორჯომამდე. ბორჯომიდან უნდა ჩავიდე ასპინძამდე. ხო. და ასპინძიდან ვარძიის მარშრუტკა ხანდახან დადის ხოლმე რაღაცა და ნუ იმას უნდა გავყვე, მაგრამ ბიჭო, ვერ ხანდახან გარანტია არ გაქვს რომ წავა. ბიჭო, აღდგომის პერიოდი არის რა, დღესასწაულია რაღაცა, შეიძლება ისვენებს რა, ეხა როგორც აი უხეშად თქვი რა, ეხა რო ისვენებენ რაღაც ორგანიზაციები რა პირველიდან შვიდამდე, ალბათ ეგრე ისვენებენ მგონია რაღაც მარშრუტკებიც ალბათ ისე, იმიტომ რომ მანამდე ვიცოდი ეგ ცუდი გამოცდილება და ხო ნუ ეხა ბორჯომის მარშრუტკას ვეძებ. კაროჩე ვიპოვე ბორჯომის მარშრუტკა. და ეს ოკრიბა ეს ხო ეს მარშრუტკები ხო თითქმის ყველა ერთნაირია რა, ფორდ ტრანზიტი არის რაღაც ყველა ერთნაირი რაღაცა და ნუ ბორჯომის მარშრუტკა ვიპოვე რაღაცა და ნუ იქ მივედი და მეთქვი ბორჯომამდე რაღაცა და ადრე არის რა, გავდივართო ერთ საათ ნახევარშიო. და ნუ წამოვალ მეთქი რა, სხვა რა გზაა თქო რა, ერთი სუნი მაქვს რომ აი მთელი მუღამი მაქვს რომ ასპინძამდე ჩავიდე რა და მე რაღაცას მოვახერხებ რა. ფეხით წახვალ. იმიტომ რომ ფეხით ასპინძიდან ვარძიამდე არის 26 კილომეტრი. და ერთხელ ვარ ნამყოფი ფეხით. ხუთი საათი დაგჭირდება, მაგრამ ცოტა მეტი დამჭირდა, იმიტომ რომ გამიწვიმდა გზაში. ხო და ნამიჯებია. ხო და მაგრა ვიწვალე. ხო და გზაში მიცურავდა უბრალოდ ფეხი. ხო და აი ყველაფერი ცუდი გამოცდილება მაქვს ვარძიამდე ჩასვლის პერიოდში რა და ნუ ბორჯომის მარშრუტკა რახან უკვე ადგილი იყო, უკვე რაღაც მე მეგონა რომ გავცისკრე, ჩავჯდები. გაკვეთილს რო ყვები და კარგად არ იცი და რო ტკეპი ისე იგი. ხო და მე ვთქვი გავცისკრე და ნუ ჩავჯდები თქო რა და ნუ ბორჯომის მარშრუტკაში ავდივარ და რომელ ადგილად დავჯექი, იცი აი მძღოლის უკან სამიანი ადგილი რო არის და იმის უკან ორიანი ადგილი რო არის რა. ძველი მარშრუტკა, აი ფორდის ძველი მარშრუტკა რო წარმოიდგინო და დავჯექი. და ფანჯრის მხარეს დავჯექი. რო დავჯექი, აი ცოტანი ვართ, აი საათ ნახევარში გადის. სამი კაცი იჯდა რა მარშრუტკაში და ჩემი რაღაც ერთჯერად სალფეტკი რაღაც დავაგდე, ჩემი რაღაც პატარა ჩანთა დავდე. ანუ ვზივარ რაღაც საათ ნახევარია რაღაცა და ვიფიქრე რომ გზაში რაღაც ან მომშივდება რაღაცა და გადავალ რამეს ვიყიდი თქო. დილა არის რა. დიახ. რამდენ ხანში გადის მარშრუტკა? საათ ნახევარში. საათ ნახევარი არ გრძელდება ეს ისტორია, ანუ საათ ნახევარი არ გრძელდება ეს კინო. ხო და ხო ანუ ეს ხო ვზივარ რაღაცა და გადახვედი. ბიჭო, ანუ აი ანუ მეთქვი გზაში მომშივდება რაღაცა თქო, ჩავალ თქო რა, რაღაცას ვიყიდი რაღაცა და ნუ ჩავედი მარშრუტკიდან და მქონდა 100 ლარიანი. ანუ მაშინ ის პერიოდია რა, ქეში რო უნდა ატარო, რა ბარათი გაატარე, რაღაც პონტი არა. 100 ლარიანი დიდი ფულია თო. ხო რა, ოკრიბაზე ხარ 100 ლარიანი გაქვს დილის 9 საათია. აი, გასაძარცველი. ანუ არავის არა აქვს ვაფშე ხურდა. ნუ ლარად ბუბლიკებს იყიდი. ხო, ანუ 100 ლარიანი მაქვს ისიც იმიტომ რომ ნუ აი მივდივარ შეიძლება ერთი სამი კვირა წავიდე რა და რა იცი რა დაგჭირდება მონასტერში, რა ვიცი, არ შესაძლებელი ჩააგდო სხვის მაგივრად არ რაღაც. ხო და 100 ლარიანი მთლიანად ხო? არა, გზაში ხო რომ დავხარჯო. ხო და კაროჩე რო გავედი, ანუ პირველივე რაღაც ჯიხურთან მარშრუტკის უკან რომ მივედი, 100 ლარიანს ხურდა არ ქონდა რა არავის. რაღაცა დამაპაშვალეს, ანუ ერთი ორი რაღაცა, რომ კაი შორს მომიწია რა წასვლა და შეჭემა მაგ პერიოდში ილონ მასკი ვითხარ მან მაგრამ ხო მაგრამ ნუ აი 100 ლარია რა რავი ანუ არაფერი რა ანუ გამამატარეს ოჯახში იმენა შეკრეს ეს ფული რომ ანუ მე რაღაცა გადავრჩე იქ სამი კვირა. იმათ გონიათ რომ იქ არ მაჭვენ იმიტომ რომ მამაჩემი დიდი მორწმუნე არ იყო და ეგონა რომ სულ ყიდულობდი იქ საჭმელზე ყველაფერს არ გაჭმენდო და ანუ მოbrunდი რა უკან რა სადღაც მივაღწიე რაღაც ადგილამდე სადღაც ვიყიდე რაღაც ნაბიღლავი რაღაც საჭმელი რაღაც ბულკები რაღაცა ის ძაფზე რო იყო რაღაც ბუბლიკი რაღაცები ვიყიდე რაღაცები და მოbrunდი უკან. და ბიჭო მარშრუტკაში ავდივარ და ჩემ ადგილას ორი ტიპი ზის რა. და მე ზოგადად ხო ისაც მორიდებული ადამიანი ვარ ეხა ეს არ შემშვენის ხმაური და რაღაცა აქტივობა და რაღაცეები რა. ძალადობის წინააღმდეგი ვარ ასევე და რაღაცა და ნუ ან და მაშინ ვარ ის წლებია რომ არც წვერი მაქვს, ჯერ სიმაღლე მე მაქვს. და ნუ დაბალი ვარ ეხლა რა თქმა უნდა, არც წვერი არ მაქვს, 14-საც არ 13-12 -საც ვსგავარ. მაგრამ ვარ რა, ანუ 25 ზემოთ. ანუ 25 ეგრე. ხო და ამ დროს ვეუბნები რომ მეთქი ანუ ბოდიში მეთქი რა, ანუ ჩემ ადგილას ხედხარ თქო და რაღაცა და თუ წინააღმდეგი არ იქნებ, თან სავსე არ არის რა მარშრუტკა რომ აი ერთით უკან გადახვიდეთ რაღაცა, მაგრამ ვიღაცები უკვე სხედან რა, ანუ მე რო ავედი სამი კაცი ვიზღეით და უკვე რაღაც ერთი ექვსი კაცი ზის რა და რაღაცა და არა ესო ჩვენი ადგილიაო რა. ხო და ნუ ცოტა დავიბენი რა ეხა თავიდან რა ჩვენი ადგილია, მეთქი ადგილს მახევენ. რაღაც პატარა მნახეს, ტანი დაბალი ვარ და რაღაცა, მეთქი რაღაცას უეჭველი მატყუებენ მეთქი ეს პრეზერვატივები. ხო. ცუდი სიტყვა რო აქვს. ხო და მეთქი უეჭველი მატყუებენ თქო და რაღაც. აი ბოლომდე თავს ვიყავებ რომ მეთქი კაცი მონასტერში მივდივარ ეხლა რაღაც საშინელება არ უნდა გვქნა გზაში. ხო. და მეთქი არა მეთქი რა ბოდიში მეთქი აი წეღან ამოვედი მეთქი რა ერთი მეორე ყველაზე კაი დრო რამე ცუდი იქნა ეგ არის. ხო, რო იქ მოინანიო მე ჩახვიდე და ბარე მოინანიო, მაგრამ მაინც ბოლომდე ვაწურინებ რა, რომ ჩემმა მამამ მითხრა რომ ცუდი რაღაცები არ გააკეთო ცხოვრებაში. ხო და მეთქი არა აი ჩემი ადგილია და იქნებ კი ეხა ცოტა სავსე არის მარშრუტკა, მაგრამ ნუ გადაანაწილდით და რაღაც. კოშე შემჯდნენ რა, რომ გავთიშოთ ლაივი უცებ. ხო და შემჯდნენ რომ ანუ არაო რა ჩვენი ადგილია გინდა თუ არაო და ბიჭო ცოტა დავიძაბე უკვე რა რომ. მე ვთქვი, ჩაგრავთ რახან პატარა ვარ და რაღაცა რაღაც დაბალი ვარ და რაღაცა. თან ანუ მაშინ უკვე რაღაც ვარჯიშობ ესე აქტიურად შენი არ იყოს და რაღაცეები და მეთქვი, უკვე ვიძაბები რა რაღაცა და ვიღაც ტიპს მოუტრიალდი გვერდით რომ შენ მაინც ვერ დამინახე მეთქი რომ ამოვედი წეღან ჩემი რაღაც ნაბეღლავი დავდე და რაღაცა მეთქი ამ ტიპმა არაო ძმაო რავი მეც პირველად ხედავ და პირი შემიკრეს მეთქი ამათი დედა მოტყა ჩემი გაგდება მოდათ ამ მარშრუტკიდან და რაღაციდან თქო და კაროჩე გაუჭედე ბოლომდე ამ ორ ტიპს რა არიან მამისტოლა კაცები და რაღაცა და მე ვიხდი ერთ წელს. აი როგორი გაჭედილი მაქვს იცი უკვე გადაფსიხებული ვარ რომ მე ვთქვი შანს თან ანუ ეს ბორჯომი რო გავმაზო ანუ ისევ სხვა მარშრუტკას უნდა გავყვე მერე. მერე ერთი ფეხით უნდა ვიარო ისევ ისე 26 კილომეტრი და არ მინდა ერთხელ ხო ნასევრლება მაქვს უკვე ანუ ეგ გავიარე უკვე და რაღაცა და დავოიხე მეთქი ჩამოაჯვით მარშრუტკიდან ორივე მეთქი რა. აი ეხა გიჩვენებთ სეირს თქო. რა სეირს ანუ ბოლომდე მაქვს რომ ანუ დავაყრი და რაღაცა თქო და დავე ჩამოაჯვით ეხა ორივე მარშრუტკიდან თქო და ბიჭო ესე ის დაიძაბნენ ეხა ანუ ვაგინებ აქედან და რაღაცა და ჩავდივარ მარშრუტკიდან და მარშრუტკებს შორის ხო წვრილი დერეფანი არის. მეთქვი ეს არ მაწყობს მეთქი რა ეხა ისინი ორი არიან მე მარტო ვარ. პირიქით ეგ გაწყობს შეჩემ. არა მაწყობს ანუ ვიწროში არა ბიჭო გაქცევას ვაპირებდი რა მაწყობს არა ის არ მე კიდე ეს დავარტყავდი მოვხევდი. რამე სხვა სახლში წავიდოდი ბოლო-ბოლო და ხო და ეს არა დერეფანი მეთქვი რაც ხო და ცოტა გარეთ გავალ მეთქი და აი ისინი როგორ არიან ცოტა ჩანთა დადის და ამას მოუტყნავ და მე აქედან ვაგინებ აი ყველაფერი დავაფარე თავზე ვაფშე ანუ რაც რა გინებაც ვიცოდი რა გინებაც არ ვიცოდი აი ყველაფერი თავზე დავაფარე რომ მეთქვი თქვენ რა გონია და კაცები არ ხარ და თქვენი ამას თუ დაადეთ მე ლაივ ხო აი მაგრამ თუ დაადეთ. ხო და აი თქვენი დედა მოტყან და რაღაცეები და რაღაცეებს ვეუბნები რომ ჩამოდით და გნახავთ და რაღაცა თქვენ ვერსადვე თუ მე ვერ წავალ ვერც თქვენ ვერ წახვალ და რაღაცეებს ვეუბნები და ვარძიის მრევლი იქნება. ხო ვარძიის მრევლი. და რაღაცა და ხო ჩამოდივარ და აი როგორ ვარ იცი არაფერი არ მაქვს იმიტომ რომ მე მგონია რომ ჩემ მარშრუტში ყველაფერი დავტოვე. ბუბლიკები ხო გქონდა? ბუბლიკები მქონდა მაგრამ შემაყარე ის ბუბლიკები რას ვიზ თვალები ქვიშა ხო არა თვალებში ხო არ მივაყრი. აი მოგირბა ისე. ბიჭო ანუ ის უნდა გამეშალა და ნუნჩაგოსავით ესე მექნია და ბიჭო გამოვდივარ და რაღაცა და უკვე ანუ ხალხი ანუ რაღაც ხალხმაც გაიგო ეს რაღაც ხმაური და რაღაცა და ესე გამოვდივარ შეჩემო და ესე უყურებ რა და აი ესე უყურებ და ეს ბორჯომის მარშრუტკა ვაფშე გვერდზე დგას. აქეთ წერია წყალტუბო არა ვაფშე რაღაც სხვა წერია რა და ბიჭო სხვა მარშრუტკა და ორივე თეთრი იყო რა ორივე ფორდი იყო რა ვი და სხვა მარშრუტკაში ავედი და ხო კიდევ ფოტო პატარავდი რომ მიხვდე ყველი იყავ. და აი გულში ფიქრობ რა აი რა უნდა ქნა რა ანუ ხო არ ანუ რა ვეღარ მზადნავდი ანუ რაღა უნდა მექნა ანუ თუ საჩხუმარია ბოლომდე ვიჩხუბებ რა ბოლომდე გავაწუინებ მეთქი ჩემსას ხო და ხო ანუ უოჭველი გამახავდნენ პახო თუ და აი რატო ნაცემს ვიშვებ და მონასტერში და რაღაც აი ესე უყურებ და ეს ტიპები ანუ აი ჩანთა მოიხსნეს და ვიღაცა ერთი ხელზე იკეცავს და მეორეს ეგ მე გავლახავ და რაღაცაები და მე აქედან რაღაცა ბიჭო ესე უყურებ და ვერაფერს ვერ ფიქრობ ვაფშე რა უნდა უთხრა რა აი რას ეტყვი და რაღაცა და დაწექი? ბიჭო არა ესე უყურებ და რა იყო რა ადგილის გამო გამიჭედეთ მეთქი ვაფშე აღარ მინდა ვაფშე აღარ წავალ ძმა მანდ მეთქი და წავედი. და მოვხიე ვაფშე. ანუ ყურადღებაც არ მივაქციე რა, ოღონდ თან მე ხო ადგილი ფანჯარასთან მქონდა. გვერდი გვერდგანა შეშე და იმ მარშრუტკაში ავედი და აი ესე ვზივარ და ამ ფანჯრიდან მიყურებენ შეშე. რა გვერდზე მარშრუტკაში ვზივარ შე. ბორჯომის მარშრუტკაში ახვედი ისე? ხო, ანუ გვერდი გვერდი იდგნენ შეშე. და ეს გვერდზე ვზივარ, აი ეს მარშრუტკა გვერდზე მიდგას ესე და იმ ფანჯარასთან დავჯექი შე და ეს ფარდა ესე იმ ძამზე რო იყო, ძუაზე რო იყო, ხო იცი? აი ესე გავწიე შე. და ეს ძღოლი მიყურებს შე და ბიჭო, წეღან გიყურებდიო და რატო ჩხუბობდი? დედა, თუ მიყურებდი, მეთქი ვერ დამიძახე ხო მიცანი შე. გადმოაჯვია. გაიცოდა იმან რატო ჩხუბობდი შე ჩემ. ბიჭო, აუ ყველა მიცოდა უკვე შე. ბიჭო, ყველა მიცოდა უკვე ვაფშე. აი და წავედი ახლა ბორჯომში. ხო, აი რა, ანუ ხო და მე რა გაგითხრა შე ჩემ ანუ ანუ მე ვაფშე არ მოვდივარ. ვაფშე არ მოვდივარ ბორჯომში წავალ. წავედი ბორჯომში. ესე მიკითხა და მე ბორჯომში მიდიოდი. ხო და მერე მონასტერში რო ჩავედი, ანუ ეგ ისტორია რომ მოყვი რომ ეს დამემართა მეთქი, ეგ გზაში იმიტომ იქ იცოდნენ რომ რაღაც გზაში რაღაც 1000 რაღაც უბედურებები მემართებოდა რა. იმიტომ ერთხელ ახლა ფეხით ჩავედი და ერთ-ერთმა მაღალ რომ შუა ეპიზოდში ვერ გაუძრეო რამე ფარული კამერაა რაღაცაო და ვერ მოხიეო სწრაფადო და აუ აღარ მოვაფიქრდა მეთქი. არა უნდა რაღაცა ვითომ ბიჭო ვერაფერი ვერ გაორება გჭირს ან რაღაცა აი რაღაცა რა რომ ეს ის იყო თქო. შეჭე ბორჯომის მარშრუტკაში ასვლას ყველაფერი ჯობია. ბიჭო ანუ აი ადგილზე დაახურე დედის ტრაკი თავისი და გამოხვიდე და მეორე რა უნდა მექნა შეჭე გაქცეულიყავ მაინც. რაღაცა ჩუმად დასულიყავი. გვერდზე მარშრუტკაში ბიჭო ანუ აღარ იყო დრო იმიტომ რომ გასული იყო. რო გადიან მარშრუტკები იქ მაინც არა, ასვია. გვერდზე. პოდკასტში და პუბლიკა ამოიღო და აი ესე გავწიე ფარდა შენ თან ხო ყველა მიყურებს რა და აი ეს ფარდა ესე ხომ აქ და ანუ იქიდან ყველა აი შუშიდან ყველა აი ესე სირცხვილია, ჩემი. აი ესე გავწიე. ისე რომ ტიპი როგორ არ ამოყვა ისე, მაგრამ შე ბიჭო არა ისე დაიბნენ. ისე დაიბნენ რომ რა ეს მგზავრი ტრაქში გაიგე. შეკვეთა მოვიდა. მიდი მე ხო წავიდი. აა წავედი ხო? მორჩა იმედია მორჩა ეს. ხო არა მორჩა. ისტორია დასრულდა. ალა ბოლო დონაცია.